ხელისუფლების წარმომადგენლები და ექსპერტები ამ წუთებში საქართველოს სივრცითი მოწყობისა და მშენებლობის კოდექსის პროექტს განიხილავენ. განხილვაში მეცნიერები, ექსპერტები, სამთავრობო და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები მონაწილეობენ. კოდექსის მიხედვით არსებული სამშენებლო კანონმდებლობის ოპტიმიზაცია განხორციელდება და საქართველოს მთელ ტერიტორიაზე სამშენებლო საქმიანობასთან დაკავშირებული სამართლებრივი ურთიერთობები მოწესრიგდება. პროექტის საჯარო განხილვა 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება, თვის ბოლოს კი საკანონმდებლო ორგანოში პროექტის სრულყოფილი რედაქციის ინიცირება მოხდება. სივრცითი მოწყობის ნაწილში მიზანი არის ჩვენი რომ შეიქმნას სისტემა, რომელშიც განსაზღვრული იქნება იერარქია, იქნება თავისებადობა, ქალაქ მშენებლობითი და სივრცითი მოწყობის გეგმების, ასევე გათვალისწინებული იქნება ამ პროცესში, დაგმარების პროცესში მაქსიმალურ ჩართულობა ყველა დაინტერესებული მხარეს, როგორც მუნიციპალურ, ასევე ცენტრალურ დონეზე. მშენებლობის კოდექსი, ეს არის კანონთა კრებული, რომლის მიხედვითაც წარიმართება მშენებლობა საქართველოში. ქალაქი ვითარდება და გენერალური გეგმა არ აქვს. ვისაც მოესურება და ვის მოელაპარაკება, იქ აპროექტებს ნაგებობას. ხომ? ამის რეგულირდება უკვე ეს საკითხი.